Ushin შოთა არველაძემ ჰალ სიტიში დანიშნვის შემდეგ პირველი პრესკონფერენცია კლუბის მფლობელთან და ვიცე-პრეზიდენტთან ერთად მოაწყო. Ქართულმა მწვრთნელმა კლუბის ხელმძღვანელობასთან ერთად გუნდში საკუთარ გეგმებსა და სამომავლო მიზნებზე ისაუბრა. შოთა არველაძე ახალ კლუბს 27 იანვარს შეუერთდა ჰალ ინგლისის რანგით მეორე დივიზიონში მე-19 ადგილზე და ჩემპიონატში ადგილის შესანარჩუნებლად იბრძვის. Ამ სექტორში ჩართული თითქმის ყველა ადამიანი ოცნებობს ინგლისში მუშაობაზე. კლუბის პრეზიდენტის მადლობელი ვარ, რომ ეს შანსი მომცა და მიხარია ამ პროექტში, რომ ჩავერთე. მოუთმენლად ველი ჩემს შესაძლებლობებს, როდის ვაჩვენებ. ვიცი, ჩემპიონშიპი რართული ჩემპიონატია და მიზნის მისაღწევად პროცესის გავლა მოგვიწევს. ამაყი ვარ, რომ აქ მოხვდი და ჰალის ჩაბარება საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც მომილოცა. წარმატებისთვის ვცხოვრობდა ვეცდები, იგივე წარმატება ფეხბურთში ჩემოვიტანო. Მინდა კარგი და წარმატებული გუნდი გყავდეს და აქ იმიტომ ვარ, რომ მივახციო იმას, რაც ყველას გააბედნიერებს. შოთა არველაძე ერთ-ერთი ყველაზე მამაცი მთავარი მწვრთნელია, ვისაც ოდესმე შევხვედრილ ვარ და ვფიქრობ, ქომაკთა უმრავლესობას მისი სტილი მოეწონება. მომდევნო 2-3 წელი პროგრესის პერიოდი იქნება.